მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს მოყვარულებო. Ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ეს მზიანი ფერებით ტარო. Ცეცხლის ფერებში ნახეთ როგორი. როგორი პოზიტივია, როგორი ენერგეტიკაა, ხო? Და ტარო გაიშლება თქვენთვის ასეთ საკითხზე, როგორ ხედავთ თქვენ ახლა თქვენს პირად საკითხებს? Თქვენს პირად საკითხებს, თქვენს მომავალს და ასე შემდეგ, თქვენს განწყობას და სამყაროს თანადგომას თქვენს მიმართ გაინტერესებთ ხო ეს ყველაფერი. Მაშინ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენზე რეზონირდეს. თქვენს ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Აქ მე დამჭირდება მეორე დასტაც. Აი ეს დასტა. Ეს არის 78 კარის ტარო, რომელიც გვეტყვის ინფორმაციას თუ ამა თუ იმ სიტუაციაში რა კარები გაიხსნება თქვენთვის სამომავლოდ. Აი ასე. Აი ესეთ, ეს იყო საკითხი. ასე. ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ? Მოდით, აი ეს იყოს პირველი შეკითხვა, როგორც ვიწყებ ხოლმე საერთოდ ტაროს გაშლას. Როგორ ხედავთ თქვენ? Აი იმ არსებულ სიტუაციაში, რომელშიც იმყოფებით. დავიწყოთ. Კარგად ახშეხოთ. Ამოვარდა ეს კარტი. Რატო ჩქარობს? Როგორ ხედავთ თქვენ? Ნახეთ ახლა, მოდით გავშიფროთ ახლა ეს არკანი. Აქ ჩანს ემოციები, ემოციების სისავსე. ემოციების სისავსე, მაგრამ რასთან დაკავშირებით? ეს არკანი შეიძლება განიხილოს რამდენიმე მიმართულებით. Შეიძლება ორგულობის მიმართ იყოთ ესე განერვიულებული, შეიძლება სამსახურთან დაკავშირებით, შეყვარებულთან დაკავშირებით, შეიძლება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ჯანმრთელობის პრობლემა იყოს. Ნახეთ როგორ გამოიყურება. აი, როგორ გამოიყურება სისავსე, თასია, ხო? თასის სისავსე და უკან წყალი და წყალი საერთოდ აროში არის ემოციები. Მოდით ნახოთ ახლა, გავაგრძელოთ. აი ეს ემოციები რის გამო არის? Რის გამო? Მე ვფიქრობ, რომ უფრო ინფორმაცია. ინფორმაცია მოვიდა თქვენამდე. Ინფორმაცია, აგრეთვე თვალი, თვალის გაქვთ აღებული მოშორნე ადამიანები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ და ძალიან ისე ცუდად მოქმედებენ თქვენს ცხოვრებაზე და საერთოდ თქვენზე. Რატო შურთ თქვენი ასე? ეტყობა კარგი ხართ და იმიტომ, ხო? Კარგი ხართ და მოშორნეს იმდენი არ ესმის, რომ ეცადოს, რომ თქვენნაირი კარგი იყოს. Ეცადოს, რატომ არ ცდილობენ მოშორნე ადამიანები? Მათ ურჩევნიათ, რომ იყვნენ შურში და შურის გრძნობით ცხოვრობდნენ. Აი, არ ვიცი. Აბა ვნახოთ. Ესე იგი, საიდან მოდის აი ეს რაღაცა თქვენი ფიქრები, ფიქრების სისავსე და ასე შემდეგ. Ვნახოთ. Ეს რა არის? Აჰა. Აი, აქ ჩანს მოლოდინის რეჟიმი. Ეს არის შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი, როცა ელოდებით, რომ რაღაცა მოვიდეს. Ну, აი დიდი ხანი ელოდებით, იცით აი ამას. Და ძალიან სამართლიანად ელოდებით, იმიტომ რომ თქვენ გაგიღიათ ენერგია, ჩაგიდვიათ ენერგია. ასე ვთქვათ, დაგიხარჯეთ ენერგია, შეიძლება ეს ფულიც იყოს ჩადებული რაღაცა საკითხში, რაღაცა საქმეში. Ფულიც იყოს ჩადებული, ფინანსები იყოს ჩადებული და ამისი ამოღება გინდათ. ეს ერთი ვარიანტი. მეორე, ამაგი გაქვთ ადამიანზე, ვიღაცაზე და ვერ გიფასებთ ეს ადამიანი. აი ესეც არის. ვერ გიფასებთ. Მაგრამ ნახეთ როგორი საკითხია, თქვენ გააეცით სიკეთე, ხო? თქვენ გააკეთეთ სიკეთე, ვიღაცა გააბედნიერეთ, მაგრამ ნუ ხარ დაელოდებით ახლა იმას, რომ როდის გადამიხდის არ გინდათ. ასე თქვენ არ ჩაგეთვლებათ ის სიკეთეში, გესმით? ამიტომ თქვენ გააკეთეთ სიკეთე და გაიარეთ. მორჩა, თქვენ დაელოდეთ ახლა, როდის გადაგეხდებათ ეს სიკეთე, კონკრეტულად იმ ადამიანისგან კი არა, არამედ სამყაროსგან. ასე არ ჯობია? შეიძლება იმ ადამიანმა ვერ დაგინახოთ, ამიტომ თქვენ კი არ უნდა დაგწყდეთ გული. ვნახოთ შემდეგ, გავაგრძელოთ აბა თქვენი ემოციები, ამით არ მთავრდება. ვნახოთ შემდეგი საკითხი. აი ახლა ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში დამდგარა ის მომენტი, როცა
Ragat istuis pasuhi unda akot, gesmit. Ragat sa shetstom istuis, tsodvist vis, virat istuis tsudi gage ketebiat, sakutare tau istuis gage ketebiat tsudi tu. Ai ragat istuis moglet dadga dro, roca pasuhi unda akot am quella perse. An minimum unda moinaniot. Da sakutar tavs unda utkhot ro mi ai amashi var damnashave. Monaniebas imas gelgulisqob ro mikhvidet azarshi da mozvars utkhrat. Ara sakutar tavs. Საკუთარ თავთან მარტო რო დარჩებით, საკუთარ თავს უნდა უთხრათ, რომ მე ამ საკითხში არ ვარ მართალი. აი ეს არის მონანიება. Და უნდა შეგეძლოთ ბოდიშის თქმაც. მიხვიდეთ, ბოდიში მოიხადოთ. ან გამოასწოროთ სიტუაცია. ვნახოთ ახლა სიტუაცია, რომელიც ასე ჩანს. კი ბატონო. ცოტა ისე მოკლედ გადავხედოთ თქვენს წარსულს. მაინტერესებს უბრალოდ. საჯარო გაშლა მიმდინარეობს. Garantez vervițile viromeclazus, dar că este mimar ta srude, pe informația vințeclat că e mimurept. Imitorul șeliba am video muiaros tot hmetia ta si adamiani. Nahitram denigam om ceric aus, șahedet, tot hmetia ta si adamiani. Da, tot ametit. Es video șeliba nahos am denma adamiana. Amitom, es șeuț libeliro, alaze asrude, ho, alaze rezonirte, se soț armut genelia. Amitom ați vambo prom garantias vergațlet ce mucarge. Tumsa zogerce șelba rezonirdes. Ehla vnahot gadavkhedot tsarsuls. Tsarsulshi upro meti kmaqopileba chans tkveni mkhridan, materialuri, finansuri kmaqopileba. Tkveni tskhovrebit kmaqopili khat. Vnahot aba sertot esets gaxsordet, rotsa tsarmateba modis, rotsa bedinierat gznobt tavs. Ikve zalyan akhloshi eshmaks zinavs, kho? Shelba arts zinavs. Upro iguizebs am dros. Როცა თქვენ წარმატებული ხართ, როცა ბედნიერი ხართ, მაგ დროს იყვიძებს ეშმაკი, რომ რაღაცნაირად შეგიშალოთ ხელი. Ეს ეშმაკები შეიძლება იყვნენ მოშურნე ადამიანები, ბოროტი ადამიანები, რომელთაც არ უხარიათ უბრალოდ თქვენი წარმატება და თქვენი ბედნიერება. თქვენი წარსული აქ ჩანს კმაყოფილება, ცხრიანის თასები ჩანს და აქვე ამოვიდა წყალქვეშა დინებებიც, გესმით? Ai, razedat ce s-a obrăbodit, ai, eșmac. Igavit bedinieri, igavit argat, igavit siharul și da amovida gidevat eșmac. Draga, gata am eșmac ma. Am eșmac ma. Gaputa, dar via este kveni bedinieriba, este kveni armat eba, romășit zalian argat krsnodit tavs. Da, mi viret israț miret, ezaris emoțiuri gargova, didi emoțiebi, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული ორგულობასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული ფინანსურ დანაკარგთან, შეიძლება ჯანმრთელობის თვალსაზრისით იყოს ეს ემოციები. Და ეხლა უკვე გაქვთ ისეთი პერიოდი, როცა თქვენ პასუხი უნდა აგოთ ამ ყველაფერზე, გესმით? Როგორ მოიპოვეთ, რანაირად მოიპოვეთ ეს კეთილდღეობა, გესმით? Აი ყველაფერი, ყოველი ნაბიჯი, ყოველი მცდარი ნაბიჯი, ყოველი შეცდომისთვის პასუხი უნდა აგოთ. Გავიხედოთ ახლა მომავლისკენ. Ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს. თქვენი მომავალი. Აქ ჩანს კვერთხების პაჟი. Კვერთხების პაჟი ეს არის ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ტარიყოს დღეს რაღაც რყევებს განიცდის, ისეთი მყარი ნიადაგი არ აქვს მას. Არადა ოცნებები აქვს, გეგმები აქვს, მიზნები აქვს, რაკნას რომ მყარი ნიადაგი აქვს, არ აქვს, მაგრამ თან მიზნებიც აქვს. Სურვილი აქვს ძალიან ისეთი ამბიციური. მომავალში კი ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ დღეს ესე ჩანს. Აი ახლო მომავალში. Ცოტა შორეულ მომავალში კი ჩანხართ როგორც მონეტების მეფე. Აი ესე, გაძლიერებული. Შეიძლება ახლა ეს ინფორმაცია ქალისთვის იყოს, მაგრამ მონეტების მეფე ქალებზედაც ასე იშიფრება. Ეს არის წარმატება. განსაკუთრებით ფინანსებთან დაკავშირებით. Ვნახოთ, შევეკითხოთ, როგორ გზნობთ თავს ამ სიტუაციაში. Ნახეთ, გალბატონება ეს კი თქვენ პირადად. თქვენ ჩახართ გაძლიერებული მომავალში. საკუთარ თავში უკვე დარწმუნებული, იმიტომ რომ შეცდომებზე ვსწავლობთ, ეს არის აქსიომა.
თქვენ ხართ გაძლიერებული და უკვე აკონტროლებთ სიტუაციებს. თქვენ ვინ მოგატყუებთ უკვე აწი? აღარავინ, ვეღარავინ ვეღარ მოგატყუებთ, ხო? Ადრე თუ გატყუებდნენ, ეხლა უკვე გამორიცხულია. Მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ სიცოცხლის ბოლომდე, რა თქმა უნდა. Სიცოცხლის ბოლომდე არის განსაცდელები, არის გამოცდები, არის სამყაროს მიერი გაკვეთილები და ჩვენ ამ გაკვეთილებით სწავლობთ. Ასე რომ შემოკარგო, ნახეთ, მომავალში თქვენ გელოდებათ. Თქვენი გაძლიერება ჩანს და მე მგონი ეს მეორე ვარიანტიც არის აი ამ არკანისთვის, რომ თქვენს გვერდით უბრალოდ აი ეს ადამიანი დგას. Ძლიერი მამაკაცი, ძლიერი სქესის წარმომადგენელი. Ფინანსურად ძლიერი შეიძლება იყოს, შეიძლება სულიერად ძლიერი იყოს, მაგრამ თქვენი მეორე ნახევარი, მომავლის პროგრამა, მომავლის ინფორმაცია, მომავლის პროგნოზი, შემოკარგება უყურეთ, დადგმით. Დასკრინეთ, შეინახეთ, როგორც პროგრამა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Დიახაც პროგრამა, რატომაც არ შეიძლება, რომ დაუშვათ, დავაპროგრამოთ ჩვენი ცხოვრება. Რატომაც არა. Რისთვის ვშლით ტაროს? Ეს არის ქვეცნობიერის შეცნობა, ქვეცნობიერის ამოცნობა. Რასაც ვფიქრობთ, რასაც ვერ ვგრძნობთ წინასწარ, ტარო ჩვენ ამაში გვეხმარება. Აი, თქვენი მომავალი, აი ესე ჩანს. Ეს იყო საჯარო გაშლა, შემოკარგებო. Ვისაც გსურთ, რომ პერსონალურად გავშალოთ ტარო ასეთ თემებზე, ეს აწყოზე, წარსულზე და მომავალზე, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. Დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ, აი ლაიქი. Დასვით ლაიქზე. Ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, თქვენ მიიღეთ ინფორმაცია. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. დამირეკეთ. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ბედნიერი მომავალი ქონოდეთ და სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ. მომავალ შეხვედრამდე.